ნაციონალურ მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს თურმე პარკირება ნაწილდებოდა სადაც შეკრებებზე და ვიღაც თურმე ანაწილებდა გუშინდელი გაცხადების შემდეგ უნდა მიმართოს პროკურატურას ან სხვა ძალოვან სტრუქტურებს ვინც არის კომპეტენტური და ის დანაშაულები რა დანაშაულებზედაც მე ვთვლი რომ ჭორიკნობდა გუშინ ქალაქის მერი ამაზე ასთან განმარტებები უნდა მისცეს იმიტომ რომ ჩვენ არ ფლობთ ამ ინფორმაციას თუ რაიმე გარიგებები და რაიმე კანონდარღვევები ხდებოდა ბატონშოთას ქონია ეს ინფორმაცია ის ვალდებულია მივიდეს და მიაწოდოს პროკურატურას ინფორმაცია წინააღმდეგ შემთხვევაში გამოვიდეს და თქვას რომ კიდევ ერთხელ წაიჭორავა და უბრალოდ არანაირი ინფორმაცია არ გააჩნია ამ საკითხებთან დაკავშირებით